ის რაც ახმელია აუცილებლად უნდა თქვა, როდესაც ჩვენ ვისაუბრეთ მე და ვალპარტელეიმონ ამიდიასთან დაკავშირებით და წარმოიშვა ესეთი იდეა, რომ ის გაკეთებულიყო დედოფლის წყაროში, რაც გაკეთდა მარგვეთის ეპარქიაში, თავიდან მამაო ცოტა გუმბათეხილი იყო და ამბობდა, რომ რაღაც ბავშვები არ ეჩანაგუნდა და მე ვუთხარ, რომ ვიშინია შენ იმუშავე და ბავშვები გამოჩდებიან, აი როცა ხუთულას დაგუძავავს, აი აქ ჩანს უკვლავა. ძალიან ბევრი ესევე გარედანაც სკეპტიკურად უყურებდა, ფიქრობდნენ, რომ არ იყო ბევრი საქმე უსიგადაა სცენაზე დგომა, მაგრამ მე სხვანაირად ფიქრობ. ამ იდეის გარშემო გაერთიანდა ძალიან ბევრი ახალგაზრდა და ძალიან ბევრი ბავშვი და ვფიქრობ, ეს მომავალში აუცილებლად უმიტას შედეს. გემოვნებაზე არ დავაბედო, ამბობენ, მაგრამ გემოვნებაზე დავაბედი. ყველაზე ბევრს ვიღაცები ცოტა სკეპტიკურად უყურებდნენ ესეთ გარემიქსებას ხალხური სიმღერებისას, მაგრამ მე მახსენდება, ზუსტად იგივე დამოკიდებულება ჰქონდათ, როდესაც ეხლა მე არ ვადარო სუხიშვილების ანსამბლს, მაგრამ როცა სუხიშვილებმა დაღაც შეცვალეს ქართულ ხალხურ ცეკვებში, მაშინაც წამოვიდა კრიტიკის ქარცეცხლი მათ მიმართ და მათ უპასუხეს, რომ ჩვენ რაღაც ახალი შევიტანეთ ისეთი, რითაც დავაინტერესეთ ახალგაზრდები. მე ვფიქრობ, აი ამ სიახლემ, რაც შემოვიდა ქართულ ხალხურ ფოლკლორში დღეს შესრულებული, რაც ნახეთ სცენაზე, ვფიქრობ, ყურადღებას მიიზიდავს იმ ახალგაზრდებისას, რომელთაც თლათ ფოლკლორი არ მოსწონთ, უფრო იქეთკენ ჯაზისკენ და მძიმე როკისკენ იხრებიან და რაღაც სინთეზი მივიღე და ვფიქრობ, ესეთი ადამიანები, ეს ახალგაზრდები რაღაცა დაინტერესდებიან და მათთვისაც მნიშვნელოვან იქნება. შექმნის ისტორია ძალიან ახალია, იმიტომ რომ შექმნიდან უკვე რამდენიმე თვე სიტყვის და სპეციალური კასტინგის მეშვეობით მომდა შერჩევა, რაც ძალიან ახალია, იმიტომ რომ დედოფლის წყაროს მოსახლეობის მე მგონი ეს სიახლეა ნამდვილად და ყველანი ვართ ჩართულები ამაში, ახალგაზრდობასაც ძალიან მოსწონს და ჩვენ უკვე მაქსიმალურს გავაკეთებთ. და რაც მთავარია ამ ღონისძიების შექმნაში და ორგანიზებაში ძალიან დიდი შრომა ჩაიდო და მაგოდ მადლიანი და ძალიან სასიამოვნო საღამო გამოგვივა. აი თავად მაყურებელმა შეაფასა შემდეგ. დონე არის საკმაოდ მაღალი, მე ვფიქრობ რა, იმიტომ რომ შევძელით ფართო საზოგადოების მოწვევა, შესაბამისად რაღაც თანხის შეგროვება და დონე განისაზღვრება ამით, ჩემი აზრით რა. მოვედია ამასავს ჩემი გურებთან ერთად, რომ გინდა რომ ქართული ეროვნული სული გავაძლიეროთ და გინდა რომ მოგეხდინა ამ თავისუფალი დროისთვის რეალიზება და რავი, უკვე 4 თვე არა ჩვენი ბენდი შეიქმნა და უღალავი შრომით ხშირად პეტიციები პირველ სამსახურში ვიცხოვდა ღამის და ვქვია იმ ამის შედეგია, რომ ჩვენ დღეს მოვახციეთ აქამდე და ისეთ ლამაზი კონცერტი ვაჩვენებთ ამ ხანს. ახლა ძალიან დიდი გეგმები გვაქვს და გვინდა რომ უფრო და უფრო კარგი კონცერტი ვაჩვენოთ ამ ხანს. შედეგების მიღწევა მალემოში და ძალიან მალე მოხერხდა და რადგან ვქვია 4 თვეში ამდენი სიმღერის კეთება მართლა ძალიან რთული არის. არა ვიცი რა გონა თუ მოხერხდებოდა ეს. პირველი სწავლის ამონდომებას ჩვენ რო არ მოგვენდომებინა, არ იქნებოდა ეს ყველაფერი. ერთთანად გომა მამაოსი, მამა პანტელეიმონმა ჩვენ იმ ხელა რაღაც გვასწავლა ყველანაირად და ერთმანეთს ჩვენ ისე ბედეკით გვერდში დაერთობა, რომ იმედია ბოლომდე ესე ვიქნებით და კიდევ მრავალი წარმატებული კონცერტი გვექნება. ეს ყველაფერი რაც დღეს სცენაზე მოხდა არის 4 თვის ნამუშევარი და ეს ფაქტიურად გაუჯერებელი იყო. იმიტომ რომ ჩვენ ეს ინსტრუმენტების ნახევრად რაოდენობის ნახევარი გადმოგვცა კულტ
კულტურის სამინისტრომ და ღვთისმემით უფალმა მამა პანტელეიმონი გამოგვიცხადა და გამოგვიგზავნა და გამოგვიცხადა როგორც აი ჰაერი გულწასოს და მოკრიბა ეს სათითაოდ ბავშვები, ჩემი თანაშრომლები მამუკა და ვანო უღრმეს მადლობა მინდა მათ უთხრა და აი ძალიან ძალიან დიდი შრომის შედეგად ამასაც ძალიან დიდი მომავალი აქვს, მაგრამ ეს იყო 4 თვის თავდაუზოგავი შრომა და მე კიდევ ერთხელ მამა პანტელეიმონს მადლობას ვეუბნები და უფალს მადლობას რომ ეს კალფერი შეგეძლებინა საოცრად ამაღლებული მიდღია, ძალიან ბედნიერები ვარ და ჩვენ რაიონს, ჩვენ ქალაქს და არა მარტო ჩვენ ქალაქს და რაიონს, მთელ რესპუბლიკას და მთელ საქართველოს ძალიან ბევრ ლამაზ დღეს პირდებით. დიდი მადლობა ყველას.